წმინდა მამისათა და დისათა და სულისა წმინდისათა. გილოცავ იმათა დღეს. ფსერობა რას ქვია, 12 მოციქული რო დასხა უფალმა, გადეხრა პური და ეს არის ჩემი ხორციო და დაასხა შავ-ეღვინო და ეს არის სისი ჩემიო და ამას აკეთებდეთო ჩემდა მოსაგონებლადო და ეს ხდება წირვის დროს, ყოველი წირვის დროს სებისქვერი და პური და ღვინო, შავი ღვინო გადაიქცება სისხლად და ხორცად და აღსარება ზიარებით ხდება ღმერთთან ერთობა. საიდან ვიცი რომ ხდება არა, იმიტომ რომ ქართველი ვარ მეოთხე საუკუნიდან სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა პირველ საუკუნეში სამოციქული იქიდან ვიცი პრაქტიკაში ვხედავ. მოძღვარი რო ვარ 95 წლიდან ხშირი შემთხვევებია აღსარება ზიარებით უგუნებესი ცენები განგონებულა. მომაგდოები ფეხზე დამდგარად შვიდი ზეთის ცხები და ახლა მოხდება წირვის შემდეგ დღეს შვიდი ზეთის ცხება გვებადიება ეცოდებენ რომელიც არ გვახსოვს. რა შეიძლება ხვანიდელ დღეს პარასკევს ჩვენთან მონასტერში 4 საათზე დაიწყება ცისკრის ლოცვა და იქ წაიკითხება 12 ნების სახარება. ერის იმებში, რა ქვია, ტაძრებში დღეს საღამოს იქნება ეს ნების სახარების კითხვა და მოვიდა აღდგომაც. მაგრამ აღდგომამდე რა მოხდა, ხო რისი გახსენება ხდება? საშინელი ჯვარცმა წამები და ეს რატომ უნდა გვახსოვდეს ყველას, იმიტომ რომ ყველა ადამიანები ადამიანდებას დაცემის შემდეგ მიდაკიდება ცოდვისკენ და რო არ მოკვდეთ წამლით, ფოთრობით, ცოდვებში რო არ ვიყოთ, ყოველდღიურად გავიხსენოთ თუ რა ფასად გაიღო სამოთხის კარები. და უნდა გვახსოვდეს, რომ ბორცვანი ვართ მაცხოვრის დღეში, ეკარი მაცხოვრის დღეში და ზოგს კიდე ზიარება უნდა, იმიტომ რომ თურმე აღდგომა, იმიტომ რომ დღესასწაულია, იმიტომ რომ ასე არ არის. იმ 12 მოციქულის შორის იუდა იზიარა, მაგრამ ვერ ეშველა. რატო? იმიტომ რომ ფული უყვარდა ღმერთზე მეტად. ასევე შენ თუ ზიარება გინდა და იქ წერია 12 ლოცვაში საკურნევლად ან დასაჯელად. თუ საკურნევლად გინდა იყოს, უნდა გადაწყვიტო რა, რომ შენი დარჩენილი ცხოვრების წლები გაატარო ღმერთის სადიდებლად, ღმერთის გასახარად, არა შენინებით, არამედ უნდა ეძიებდე ღვთისნებას. იმას ქვია სიყვარული. ღმერთი არის სიყვარული და უნდა ვიცხოვროთ სიყვარულით. და რატო ეზიარებით? შეუძლებელია საცოფალი ეტყობს, მტერი გიყვარდეს. ქრისტიანი არა ხარო, თუ ესე იგი მარტო მოყვარელები გიყვარს, მაგრამ ეს ადამიანური ძალებით შეუძლებელია, ამიტომ ვეზიარები, რომ ღმერთმა მოგცეს მოთმინების ჰუნარი, პატიების ჰუნარი, მტერიც რომ მიყვარდეს, რო სული განაგებდეს სხეულს და რა სხეული ჩემ ცხოვრებას. ჩვენთან ას ღმერთი. არ და იყოს.